მოკლედ მეგობრებო, შევიძინე World Cup Icon-ის მეკარე, ну, ჩემი დონარუმა კატასტროფა არის, რავი, დირკა იყო ტაშტი, რავი, უკნიდან გაზდიოდა, რავი, ყველაფერი გაზდიოდა, ისიც ესეც, რავი, რაც გაიფიქრეთ ეგეც. ა მეთქი ჩეხს მოვიყვან რა და 90-იანი ჩეხი ვიყიდე და თამაში რა, აი ბარი რო არის ლეთენსი და ეს ინტერნეტ, ანუ რამდენი პინგი და რამე, რაღაცა მეთქი ეს მომეჩვენა თუ რა ხდება. პიტერ შმეიხელი. Ну, აი გავატარე და. რავი, დავიწყე და აგერ, აჰა. არ ვიცი. კენტავრი არის, ვინარი აზე, უკან ჩეხია წერია წინ პიტერ შმეიხელია. FIFA 23, მეგობრებო, ეს თამაში ღირს 70 სტანდარტული $100 ultimate. აი ამაში ვიხდით ფულს, ანუ რომელი არის, ვერ გავი, კენტავრია. ანუ ჩეხის ტანია და პიტერ შმეიხელია. მიდი და გაიგე, ultimate. კატასტროფა. ეს თამაში კრიტიკას ვეღარ უძლებს. დაიწყეს უკვე უცხოელმა დიდმა სტრიმერებმა, FIFA-რებმა დასხმა ამ თამაშის. რისთვის ვიხდით ამდენ ფულს? რაში ვიხდით? და ბევრი ვინც არიან ხსნიან FIFA points-ებით, რისთვის? გუშინ გამოვიდა update-ი და ეს არის update-ი? ჩატშიც მიწევდნენ, რომ რა ქვია, დროგბა გავს, ან დროგბას აქვს მალდინის სახე. მიღადავებით? ჰელოვინია? ჰელოვინი ხო აღარ არის. დღეს 3 დეკემბერია. ზამთარია. ეს იგივე არის ინსტაგრამზე გოგოები რო იღებენ სურათებს დაბლიდან, რომ მაღალი გამოჩნდეს, ან რაღაც პროგრამები რო აქვს ეს წელს და იმებს რო წელავენ, რა ვიცი, რასაკეთებენ. იგივე. ეს ჩეხია თუ პიტერ შმეიხელი, არ ვიცი, რომელი არის, დაწერეთ კომენტარებში. არა, ეს უკვე ეს ამ თამაშის უკვე ბოლო წერტილია. ეს არის გვეღადავებია. FIFA გვეღადავება EA Sports FC თუ რაც გამოა სამომავლოდ, ეს უკვე არ ვიცი. აქ რაღაცა უნდა შეიცვალოს. Gameplay კატასტროფა არის. კრიტიკას ვერ უძლებს. აი ძალიან ცუდი არის. აი ძალიან ცუდი არის. ერთადერთი რაც არის სახალისო და პოზიტივი არის ეს პაკების გახსნა და მენიუს კონტენტი. დანარჩენი თამაში და რამე, აი ეს არის. აი ზუსტად ეს არის. აპდეიტები გამოდის და აჰა, ეს არის ჩეხი. მაგრამ არაა ჩეხი. მინდა გაიგე რომელია.